მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ აზორებალი, ხოლო დღეს ამ ვიდეოში უნდა ვისაუბროთ ისეთ რაღაცაზე, რასაც სიტყვითაც ვერ ავწყეთ. აი უბრალოდ საიზღრობა არის და მინდა გითხრათ, რომ აი ვერ ვიტან ამნაირი ვიდეოებს ვაკეთებ ხოლმე. პირიქით მეგობრებო, მე მიყვარს როცა ვიღებ ხოლმე გასართობ ვიდეოებს, იმიტომ რომ ეხლა ვიღაცებს შეიძლება ბევრს არა, მაგრამ ერთ ადამიანს მაინც ჩემი მაყურებლებიდან ხოლმე შეიძლება რომ ცუდი დღე ქონდა, ჩემი ვიდეო ნახა და ცოტა უკეთესი გახდა მისი დღე. და თან ამნაირი ტიპის ვიდეოებს, რასაც დღეს განვიხილავთ, ვიღებ ძალიან იშვიათად. აი შეიძლება ყველაზე მინიმუმ თვეში ერთხელავდო ხოლმე ამნაირი ტიპის ვიდეოები, ყველაზე მაქსიმუმ წელიწადში ერთხელ, არ ვიცი ხალხო, მაგრამ ძალიან იშვიათია ჩემგან ამნაირი ტიპის ვიდეოები. მაგრამ მიზეზი თუ რატო ვაკეთებ დღეს ამ ვიდეოს, რომელსაც მალე გაიგებთ, არის ის, რომ ბევრმა არის ის ამ თემაზე, რასაც დღეს განვიხილავთ და თხოვნა არის, რომ მართლა ყველა მოყოლოთ ამ ვიდეოს ბოლომდე, რადგანაც მინდა რომ ჩემი გამომწერები იყვნენ უსაფრთხოდ აი ამნაირი ადამიანებისგან. ან კიდევ ვიღაცებმა იციან მით უმეტეს ჩემმა გამომწერებმაც და უბრალოდ აიგნორებენ და დღეს ვისაუბრებ ერთ ძალიან სერიოზულ ამბავზე, რომელსაც ვიდეოში გაიგებთ, მაგრამ სანამ ვიდეო დაიწყება, ჩემი თხოვნა იქნება, რომ ეს ვიდეო დაალაიქოთ, რადგანაც ეს ვიდეო მართლა მნიშვნელოვანი არის და უნდა ნახონ ბევრმა, რომ ამნაირი საიზღარი ადამიანებისგან იყვნენ უსაფრთხოდ. ასევე თხოვნა იქნება, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და გააქტიუროთ ზაისღლაკი, რომ აღარ გამოჩნდეს მსგავსი ტიპის ვიდეოები. მსგავსი რა? მსგავსი ცივბინოს გულისხმობ, ამნაირი ტიპის ვიდეოებს იშვიათად გადავიღებ, უფრო გასართობ ვიდეოებში მოგთავაზებთ ხოლმე. ასევე თხოვნა იქნება, რომ გადახვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში და სიმართლე გითხრათ, ახალი Discord სერვერი არის და ჩვენი ახალი მიზანი არის, რომ 100 მემბერზე ავიდეთ და იმედია მაგას შევძლებთ. დავკარგეთ სერვერი 250 კაციანი სერვერი დავკარგეთ და იმედია ამ სერვერს ისე მოხოდავთ, როგორც ძველი იყო რა. ყველას უღრმეს მადლობას გიხდით, ვინც გადახვალთ ამ Discord სერვერზე. ასევე აღწერაში იქნება ჩემი 2 წელი Roblox-ის თამაშების ლინკიც, მანდაც თუ გადახვალთ, უდიდესი მადლობა წინასწარ ყველას. ასევე მინდა უღრმესი და უდიდესი მადლობა გადაუხადო ამ ადამიანს, რომელმაც დამიკიფრა Silbrainrod-ში, აგერ გამოჩნდება. და რა ვიცი, უკვე ყველაფერზე ვისაუბრეთ, ის თქმას მინდოდა, ნუ შესავალზე ვიძახი. და ეხლა გადავიდეთ მოდი მთავარ თემაზე. ლეხოუსაბ, ალბათ ძალიან ბევრს გაიგონიათ ეს სახელი, ვინც უცხოელ იუთუბერებს უყურებს და მით უმეტეს უცხოელ Silbrainrod-ის იუთუბერებს. და ეს ადამიანი იყო ცნობილი იმით, რომ ბავშვებს სკამავდა. მაგრამ ნეტა მარტო სკამერობით ყოფილიყო ცნობილი ეს ადამიანი. და დარჩენილი იყო როგორც სკამერი, რადგანაც ეხა აგიხსნით ატომას. TikTok-ში მართავს ხოლმე ლაივებს და ბოლო ეს ლაივებია რაღაც შევნიშნე. რაც ძალიან შემზარავი არის და დავიწყებ ლაპარაკს. TikTok-ში მან დაიწყო ასეთი რუბრიკა, სადაც დრაკონებს ათამაშებს. კი, აი რაღაცა, მაგრამ რის სანაცვლოდ ეხა იკითხავთ. ეხლა ასაც გეტყვით, არ დაიჯერებთ ვიდეოს მტკიცებულების გარეშე, ამიტომაც გეტყვით. დრაკონებს ეს სტრიმერი ათამაშებს იმის სანაცვლოდ, რომ მისი ფანები ჩართავენ კამერას და ტუალეტთან დაჯდებიან, წყალს ამოიღებენ და დალევენ. არ გჯერათ? ვიდეოს განახეთ, მაგრამ ბავშვის სახეს დავფარავ მიზეზების გამო. Ready? The whole thing, yeah. Yeah, go. Ready. Is this good? Wait, is it good? Yes, bro. Just drink up, bro. Drink up, bro. Drink up. It has hair in it. Just drink it, yeah. Bro, just drink it, guys. Oh. The whole thing. Oh, nah, Dan, you're cooked, bro. I'ma be so real, yeah. You're so cooked. You're actually cooked, man. დარწმუნებული ვარ, ეხლა ეს ბავშვი ვერ აანალიზებს რა გააკეთა და ზოგიერთი მოყოლებიც ვერ აანალიზებს ამ ბავშვმა რა ქნა. ეხლა აგისნით ყველას თუ რა გააკეთა ამ ბავშვმა ცუდი. ამ ბავშვმა დალია ტუალეტის წყალი, რომელიც შეიცავს ჯერ რა შეიცავს, აი ძალიან საიზღრობო რაღაცებს შეიცავს ჯერ. და ეგრო არა კიდევ რო რეცხავდა რაღაცეები, რაც ქიმიურ რაღაცებს შეიცავს, რაც რეცხავს ტუალეტს. ტუალეტს ეცხავს, წყალს კი არა. წყალს პირიქით აბინძურებს. და ასევე იმ ვიდეოში ბავშვი იძახდა, რომ წყალში თმა არისო და მაინც დალია. ეხლა მაგ შეიძლება რაღაც ჭირდეს. 1000 რაღაცა შეიცავს ეგ წყალი და დაავადება და რაღაცეები და დალია, მაგრამ
რის სანაცვლოდ ახლა გეტყვით. ბრეინოტის სანაცვლოდ, რომელიც მაქსიმუმ 20 გაიყიდება. მეტი არა. თლად რომ მილიონებად იყიდებოდეს, ბრეინოტი არის მაინც და თამაშის ის არის, ანუ თამაში ჩერექტერი არის პიქსელის გამო, ანუ ძმა, ანუ ხო ხდები რასაც ვლაპარაკობ. და შეიძლება ერთ წელში ფასი აღარ ქონდეს მაგ იმას ბრეინოტსთან. და რის სანაცვლოდ გააკეთა ეგ? ვერ საანალიზებს და ძალიან ცუდი რაღაცა გააკეთა, მაგრამ მაინც ბავშვი არის. ბავშვები ყოველთვის უსვამენ ხოლმე შეცდომებს, მაგრამ ამ ბავშვმა ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა და შეიძლება პრობლემები შეექმნას ჯანმრთელობასთან და არ ვიცი რა. მაგრამ ამით არ დასრულებულა ეს. თავის ფანებს კიდევ რას ეკეთებინებდა გეტყვით ახლა. ტუალეტში აყოფინებდა თავს და ერთხელ შეყოფდნენ და უსება მოყოფდნენ თავს. ასეთ რამეს ემუნებოდა რომ ისაო რა ქვია. არ არის ეგ საკმარისიო 10 წამის უკვე შეიკავეო და თავი ჩაყავიო. და რომ ამოყოფო დრაკონს მოგცემოდა თან ამას სტრიმავდა და ძალიან ბევრი ნახულობდა ამ სტრიმს სიმართლე გითხრათ. აი მე პირადად ჯერ კიდევ მიყვის თუ ბანი რატო არ ადევს ამ ადამიანს. რატო არც არ ადევს ამ ადამიანს ჯერ ბანი. ანუ არ ვიცი ხალხო ვერ ხვდები. მაგრამ ვიდეოს განახევთ ახლა და ისევ და ისევ ბავშვის სახეს დავფარავ პირადი მიზეზების გამო. მოდი ასევე ამჯერად განვიხილავ ვიდეოს და კომენტარებში შეხედეთ ჯერ. იცინიან, ანუ ამ საქციეს ამართლებენ. სწორი გონიათ ახლა მის ამ ვიდეოს უყურებს ეს საქსიელი? ნახეთ უყურეთ ახლა. ეს პიდარას ეუნება იმ ბავშვს რომ თავი ჩაყავიო რა. და მართლაც ჩაყო თავი და ხალხი გადაოს ამაზე კომენტარებში და გიშთეს აგზავნიან. ეხლა ნახეთ 10 წამი ჩაყავიო რა, შეიკავეო და რაღაცაო დაჟე. დაჟე შეიკავეო, არ იყო ის. ხალხო ეხლა მის ამ ვიდეოს უყურებს და აქამდე მოხვედით. კომენტარებში დააკომენტარეთ რას ფიქრობთ ამ საქციაზე ახლა მართალი რაღაც გააკეთა ანუ გასამართლებელია ეს თუ არა რა თქმა უნდა ვიცი სწორი პასუხი მაგრამ მე მაინტერესებს სრულყოფილი აზრი თუ რა გააკეთა ამ ადამიანმა თქვენი აზრით სწორად მოიქცა თუ არა და 2 წამით ამაში ხედეთ მეგობრებო აქ წერია რომ ინგლისურად ვინც არ იცით კითხვა მეც გავაკეთებო დისკორდი დაწერა და სახელად უწერია ლეხუსის უდიდესი ფანი ანუ კაით რა რას ვაკეთებთ? ანუ იქამდე მივედით რომ თამაშის პერსონაჟების გამო თავს ასე ვიმცირებთ, ჯანმრთელობას პრობლემას უქმნით და თან სტრიმავენ ამას და გადაობენ ეს დედა ხდები დაჟე კამადად ხოს რომ გთხოვ მეცმინდაო იმის მაგივად რომ რასაც აკეთებ არ არის სწორი და რაღაც ეგეთი მაგის გარდა კიდევ ერთი რაღაც გააკეთა რომელიც სიმართლე გითხრათ ყველა ფეთაშრებითაც გააკეთა ისე ცუდი არ არის. ანუ ბაზგათი გააკეთებინა თავის გამომწერებს, ანუ თავი გადააპარსინა და მაგისანაცვლოდ ჯილდო და რაღაცეები მიცა, რაც ჯანმრთელობას არ აზიანებს, არც ცუდი არ არის, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ეს შედარებით ცუდი არ არის, მაინც ჩააჯვა მანდ და ეხლა გეტყვით რატომაც. როცა ამას ეკეთებდა, ერთ-ერთ გამომწერთან რას გააკეთა არის ის, რომ თავი სამ გადააპარსინებდა უთხრა ასეთი რაღაც რომ ფანსანგი გამიკეთებოდა ვინც არიცით რა არის ფანსანგი არის ის რომ ანუ ჩემი წარწერა გააკეთე თავზეო და მე დედი დამიძახეო ამას შეიძლება ბევრი ბავშვები ვერ ხვდებოდეთ მაგრამ თინეიჯერებიც მიყურებენ ეხლა დაწუნებული ვარ და ზოგი შეიძლება ასაკი დიდი ადამიანებიც მიყურებდნენ რა ხო და ეხლა ერთ მაგალითს გეტყვით წარმოიდგინეთ ლეხოუსი არის 19 წლის სტრიმერი გავიმეორებ 19 წლის 18 წელზე მაღალი არის. ხო და ეხლა ასაკეთებს. გამომწერები რომლებიც არ არიან ჯერ 18 წლის დაფიქრით 2 წამით. 19 წლის სტრიმერი ემუნება მაგათ რომ ფანსანგი გამიკეთეო ჯერ ეგეთიც და მე მეორე დედი დამიზახეო. არასულ წამან გამომწერებს ემუნება მაგას. ბრეინოტების სანაცვლოდ. ანუ არ არის ეხლა ეგ. და მეგობრებო რაც უნდა მეთქვა კიდევ მიზეზი თუ ვაფშე თავიდან რატო გადაწყვიტე ამ ვიდეოს გადაღება იყო ის რომ გამევთხილებინეთ თქვენ რომ ამნარი ადამიანებისგან თავი დაიცავით იმის შემდეგ რაც ლეხუსმა ეს კონტენტი დაიწყო რუბრიკა თუ რაც გინდა დაარქვით ხალხმა დისკორდში გადაწყვიტა რომ აბაჯონ ამ ადამიანს აი ძალიან ბევრ სერვერებში მინახავს განცხადებები სადაც იგივე პრინციპი აქვს ტოილეტში შეყოფენ თავს ან დალევენ წყალს და მიიღებენ რაღაც ბრეინოტებს მეგობრებო თხოვნა მაქვს ვიც ამ ვიდეოს უყურებს და აქამდე მოხვედით რომ არ ქნათ ეგ არ ქნათ არასოდეს არ გაიმეოროთ და
თუ დაინახეთ რომ ვინმე სტრიმავს და აკეთებინებს თავის გამომწერებს ეგეთ რაღაცებს და მით უმეტეს ქართველი არის დეთის დაამხეთ თავზე კიდევ ერთხელ გეუბნებით არ გაიმეოროთ ეგ არაცინოთ ვიღაც სტრიმერებს თავი და მაგათ მაყურებლებს და მით უმეტეს ეგ ყველაფერი იმისანაცოდ არ გააკეთოთ რომ აიღოთ იმიანი ბრეინოტი რომელიც 20 დოლარზე მეტად ვერ გაიყიდება და თან ეს წელში ფასი აღარ იქნება მაგას დიდი ალბათობით მეგობრებო უკვე ამ ვიდეოს თავარი სათქმელი თქვი და ბოდიში თავნაირი ტიპის ვიდეო რო გავაკეთე მაგრამ მომიწია და მიზეზი ამ ყველაფრისა თუ რატო გავაკეთე ეს ვიდეო არის ის რომ მინდა რომ ჩემი ყველა გამომწერები იყვნენ უსაფრთხოდ და ამნაირი რაღაც არ გაემეორონ თან მით უმეტეს ჩემი გამომწერების ნახევარზე მეტი არის ბავშვები და ბავშვების გონების კონტროლი არის ძალიან მარტივი ყველაფერს გაიმეორებენ თითქმის იმისანაცოდ რომ რაღაც ჯილდო მიიღონ ხო და იმის გამო რომ ეს ვიდეო რაღაც ასე მხრივ საიზღრობა გამომივიდა ეხლა მაგის ასანაზღაურებლად შემოგიტანთ მეგობრებო გასავთობ რუბრიკას ეხლა უყურეთ მეგობრებო დაგიბრუნდით ყველას და ეხლა ნახე რა განახოთ წინანდელი ადმინაბიუსთან ნახეთ რა განახოთ და ეს ფულს ავიღებ ჯერ იასნია ავიდეთ ეხლა მეორე სათუზე აქაც ბლომად მაგ ფული ასაღები მე მგონი ჯერ ვერაფერს ვერ შევშ მაგრამ მალე შეამჩნევთ კაი დაიც ჩატში მიწერენ არა უშავს ავიღეთ ეხლა ფული მესამეზე სავალთ და ნახეთ მეგობრებო რა ვიშოვეთ წინა ადმინაბიუსში დიახ ბურგურო და ფრაიურო ვიშოვეთ სამწუხაროდ მუტაცია არ ადევს მუტაცია არა კრეიტი არ ადევს მუტაციით დაიმონდი ადევს და ძალიან მაგარია ხალხო მაინც ყოფილი ვარ რადგანაც ეს არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ბრეინოტი რომელიც ჩემს საკუთარ სერვერზე დასპაუნდა დიახ არავინ არ მომცა ეს უბრალოდ ჩემს სერვერზე დასპაუნდა აი პირველად მაგასეთი მაგარი რაღაცა და ვფიქრობ ამაზე მაგარი რაღაც სერვერზე არასოდეს აღარ დამისპაუნდება ხო და მადლობა სემი ძალიან მაგარი ადმინაბიუსი იყო მე თუ მკითხავთ ხო და ეს არ არის მარტო ერთი რამ რაც ადმინაბიუსზე მოხდა ჩვენ მეგობრებო ასევე ვიშოვეთ ცოტა ლაკი ბლოკები მიუხედავად იმისა რომ ცოტა არის ნახევარზე მეტი ოქტო ლაკი ბლოკები არის რომელიც უახლესი ლაკი ბლოკი არის და დღეს მივახსნით და ვნახავთ რას დავაგდებთ და სამი სიკრეტი მაქვს ისევ რა ისე ძალიან იშვიათად მაგა ის სამი სიკრეტ ლაკი ბლოკი ბოლოს ალბათ 5 კვირის წინ მქონდა 3-ზე მეტი ალბათ როცა თითქმის ყველა unboxing-ის დროს მქონდა 2 სიკრეტი, ეხლა მაქვს 3, მაგრამ მაინც გონია რომ ტორტუგინებს და რაღაც დებილობებს დავაგდებთ. მაგრამ მეგობრებო, მოდი ეხლა დავიწყოთ unboxing-ი და ვნახოთ რას დავაგდებთ აი ამ unboxing-ით. რამე წესი დამიგდეთ, რომ დაგეხევა შენ. როიგე? აი ბაზარში ნახავ კიდევ რამე თუ გქონდა წაგართ მე თუ არ დამიგდებ. კარგით მეგობრებო, ჩვეულებრივი ლაკი ბლოკებით ვიწყებთ. მერე გადავდივართ 3 ოქტო ლაკი ბლოკზე და მერე 3 სიკრეტზე. ნახეთ ისე როგორ მოქმედს ყოველი 3 არა 4 არის. არა 2 წამით. ის სიკრეტი ყოფილა. 3 ჩვეულებრივი ლაკი ბლოკი მაქვს. 3 ოქტო მაქვს მერე მისახსნელი და 3 სიკრეტი. კარგად არის მოწყობილი რა გინდათ. ნაგავი და ამის ბრალია. დავარტყით. გავისროეთ იქით და ეხლა წაშლის ეს. დავაი წაშალე. გადავედით ეხლა არა ეს მერე უნდა გავხსნათ. 2 ტრეიტიან ლოს თაკულაკი ბლოკზე. ნახეთ, არაფერი. ოუ, სიკრეტი დავაგდეთ. ამას თუ უნდა დამიწე ჩატში თვალა და წავშლი. არა. კაი, ეხლა მაქვს გასახსნელი 3 ტრეიტიანი ლოს ლაკი ბლოკები და ხმით ხوار შევუვარდეთ. მიდი. წესერი და მიდი. არა ვერ მოასწარი. ეს გინდა? ბიჭო, დამიწე ჩატში. გინდა? არა. კაი, ბიჭო, წაშალე. კაი, წაშალე ხა მართლა. და გადავდივართ მეგობრებო, ოქტო ლაკი ბლოკებზე. ჯერ ეს გავაგდოთ იქით. რას ქვი არ გინდა? მაგის გამო ვაგდებ დებილობებს. ოქტო ლაკი ბლოკები მეგობრებო, თან ახალი არის და მე მაქვს გასახსნელი 1 2 5 ტრეიტიანი ოქტო ლაკი ბლოკი, სადაც იმას თუ დავაგდებთ მედუზა თუ რაღაცა რო არის 5 მილიარდზე მეც მოგცემს ასე ვფიქრობ. აბა პირველი რაც შემოგთავაზებს გახსენი დროზე.
ნახეთ რა მაგარი მედუზაა ისე. ოუ! არა უშავს ამას დავაფიუზებ მეგობრებო. ასევე მივახსნით მეორე Lucky Blocks ოქტობარი დავაგდეთ, ცუდი არ არის. ამას ფიუზელის ძალიან მალე და ვნახოთ მეორე რას შემოგთავაზებს. ამას მეგობრებო ხმლით შევვარდები ამჯერად და იძულებული იქნება რომ მაგარი დააგდოს. დროზე! გიყურება გერა. აუ კინაღამ გული გამიჩერდა ბიჭო უცებ იმაზე ისე გაჩერდა 8 ფეხა თუ ვიღაცა რო არის ვაიმე რას მიგდებ ჰა წაშის ეხა ეს ამას და გადავალთ ბოლო ოქტო Lucky Blocks-ზე შემდეგ გამოგცემთ ესე შეიძლება მეტი ოქტოები გაგიხსნათ და წესერი დამიგდე რამე აი სანამ ეხლა ეს გახსნის დავაი ჩვენი ვიცით კაი ხანი არ გამოგიყენებია ეს რაზო Lucky ჯერ ეგეთიც მეორე დათას Lucky ხო დათა არის ის გამწერი ჩემგვეზე ორგას და კიდევ ერთი რამ მეცო პლუს ყველაფერი კაი და ბოლოში ლაიქი და ჩატია და წამიშალა არხის გამოწე კაი ეხლა გაიხსნება ეს ოქტო Lucky Block რომელსაც სამერეითი ადევს და ჩაკვირდება გერაი აუ რა დავაგდეთ ყველაზე ბანზი სიკრეტი დავაგდეთ რომელსაც წავშლით ახლა ოკეი მეგობრებო დადგა დრო იმისა რომ გავხსნათ secret Lucky Block-ი რაიცა ჯერ გახსნას და მე ტელეპორტით წინ წავალთ მე შევბრუნდებით ბაზაში რომ სურპრიზი ვითნახოთ აბა სურპრიზი დამახვედრე მიდი რა გამა ლა სიკრეტი დავაგდეთ La secret Yokros, la secret დავაგდით bis secret Lucky Block-იდან და წავშალეთ. კაი, ორი Lucky Block-ი დავგჭა, secret-ი არის და რამე წესი ეს დავაგდებთ. აი შესაფიუზებელს რომ მიგდებს ხოლმე სულ. წესიერი დამიგდე რა please. მიდი გახსენი იმედი მაქვს. მაგრამ რა იმედი მაქვს ბიჭო? ჩემი ბრალი არის ძალიან ცოტა Lucky Block-ი შევაგროვე ამ ადმინაბიუსზე ძმა. უი ასევე ჩემი Divine Slap-ი მიდის ამ ოქროს secret Lucky Block-ზე. და ეხლა დავარტყამთ ამას ცოტა შევროსოთ და ოე რას მიტყამ ნახე დამარტყა და იღბალი შეარყია ჩემი აუ გაულახო იმას და სარკე ჩემს ძაღლს უყებს კაი ბოლო Lucky Block-ი დაგვჭა მეგობრებო ბოლო აუ არა მგონია ისე კაი რაღაც დავაგდოთ თუ კაი რაღაც არ დავაგდეთ როგორც ტრადიციულად ამჯერად კი არ ვიყვირებ წეს წავკიდებ ჩვენ კომპიუტერს და ავაფეთქებ. მართლა გემოვნებით. მიდი ამა გახსენი და რამე წესი დამიგდე. პოთოს ცოტა აგდო კაი იქნება. მიდი. მიდი არის ჩემი good boy, მიდი. გავიქნიეთ ჩემი ანტი აკაუნტი.